როდესაც ხალხმა გაიგო, რომ ამ თემაზე უნდა გვედებატა, ხმაურია წყდა, როგორ შეიძლება საერთოდ მაგაზე ლაპარაკიო და მინდა თავიდანვე დავაფიქსირო, რომ არც ის ადამიანები, ვინც ამ დებატზე გვამონათებდა და არც ზოგიერთი აქ მყოფი, არ მიმაჩნია პროევროპელად. ის ხალხი, ვინც გვამონათებდა, ისინი იმიტომ არ მიმაჩნია პროევროპელად, რომ თუ რამე არის ევროპული ღირებულება, არის სიტყვის თავისუფლება. და არაფერია იმაზე უფრო ევროპული, რომ ევროპა აკრიტიკო, ოღონდ შინაარსობრივად და მორალური პოზიციიდან. ხოლო ზოგიერთი ჩვენი სტუმარი იმიტომ არ მიმაჩნია პროევროპელად, რომ მათ ძალაუფლებაში დარჩენის მიზნით გადაწყვიტეს, რომ ევროპისგან მტრის ხატი შეექმნათ. რა თქმა უნდა, აქაც შეიძლება იხტიბარი არ გაიტეხოთ და თქვათ, რომ ჩვენო პროევროპელები კი არ პროქართველები ვართ, მაგრამ ჩემთვის ამ ორ შორის დიდი განსხვავება არ არის. ევროპული ღირებულებები, როგორც უკვე ახსენეს, დიდწილად თანხვედრაშია ქართულ ღირებულებებთან. ილია ევროპელი ქართველი იყო, როდესაც თავისუფალ ვაჭრობას აქებდა და როდესაც წერა-კითხვას ავრცელებდა. ავთანდილი ევროპელი ქართველი იყო, მეფეს რო ეუბნებოდა, უნდა წავიდე მეგობარს დავეხმარო. ზოგადად ქრისტიანობაც ევროპული ფენომენია, მიუხედავად ისა, რომ ქრისტე ისრაელში დაიბადა, ევროპაში აფასებენ მის სიტყვას ყველაზე მეტად. და ევროპის კრიტიკა ძალიან მისაღებიც უნდა იყოს და სწორიც. ოღონდ უნდა იცოდეს, საიდან აკრიტიკებ. მაგალითად, ევროპას აკრიტიკოა იმაზე, რომ გარემოს რეგულაციების დაცვის გამო ეკონომიკა ჩაახშეს საკუთარი და ვეღარ ვითარდებიან. ოღონდ მათ რო ამაზე აკრიტიკებდე, შენ არ უნდა იღებდე ისეთ კანონებს, რომ 6 წლის მანქანაზე ძველი არ უნდა შემოიყვანო. ევროპას აკრიტიკოა იმის გამო, რომ სიტყვის თავისუფლება რაღაცნაირად მეორე პლანზე გადაწიეს და Facebook პოსტების გამო ხალხი ციხეში უზით. მაგრამ აქ მეორე მხარეს მაშინ შენ კოლეგებს არ უნდა ემუქრებოდე იმით, რომ დაგიჭერ თუ არ მაღიარებო. ამ სიტუაციიდან ევროპა გამოვა გამარჯვებული. ევროპა გამოვა უფრო ძლიერი. როგორ დავხვდებით ჩვენ? დავხვდებით როგორც გულშემატკივარი მეგობარი თუ მტერი, აი ეს იქნება გასაგებია.